ადამიანები, რომლებიც იშვიათად ცვლიან პროფილის ფოტოებს სოციალურ ქსელებში, არ გამოირჩევიან სტატუსებისა და პოსტების აქტიური განთავსებით. სრულებით არ ნიშნავს, რომ ჩაკეტილი და ანტისოციალური ადამიანები არიან. პირიქით, ეს მათ თავდაჯერებულობასა და თვითმყოფადობაზე მეტყველებს. მათ არ ესაჭიროებათ გამოდმებით საკუთარი ცხოვრებისეული მოვლენების გაზიარება, რათა ვინმესგან შეფასება მიიღონ. ისინი აფასებენ საკუთარ თავს, სხვების დასტურის გარეშეც. ასეთი ქცევა ჯანსაღი თვითშეფასების ნიშანია, რომლის დროსაც გარშემომყოფთა აზრი დიდ როლს არ თამაშობს. ზოგჯერ იმ ადამიანის უკან, ვინც ყურადღებას არ ეძებს, ყველაზე ძლიერი პიროვნება იმალება. იმიტომ რომ ისინი არ არიან დამოკიდებული სხვების შეფასებებზე. იციან საკუთარი თავის ფასი და ეს აძლევს მათ საშუალებას იყვნენ ნამდვილები და არ ესწრაფოდნენ იმას, რომ სხვებისთვის გახდნენ მოსაწონი. თუ თვლი, რომ შენზეა ეს ვიდეო, აუცილებლად დაწერე კომენტარებში 100. იმისთვის, რომ აიმაღლო თვითშეფასება და მიიღო უფრო მეტი მოტივაცია თვითგანვითარებისა და ინტელექტუალური ზრდისთვის, გამოიწერე ჩვენი არხი და არ გამოტოვო შემდეგი დღის რჩევა.